კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომლებმაც 1 ივლისს მცხეთის აქციაში მიიღეს მონაწილეობა პოლიციაში დაიბარეს. ინფორმაციას ამის შესახებ მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. აქციის მონაწილეები, რომ ჟინვალის პოლიციაში დაიბარებს, ამას ქართული ოცნების თუშეთის შტაბის უფროსი დოდო ჩოხელიც ადასტურებს. მისივე განმარტებით სოფელ ქვეშეთის სკოლის დირექტორი კამილა ხევსურიშვილი კოალიციის მხარდამჭერებს სკოლიდან შვილების დარეცხვით ემუქრება. მცხეთის საინფორმაციო ცენტრთან საუბარში ქვეშეთის სკოლის დირექტორმა არ უარყო, მოსწავლეთა მშობლებს პირადობის მოწმობების წარდგენა მოსთხოვა, თუმცა რატომ ამაზე კომენტარი არ გააკეთა. სკოლის დირექტორმა უკომენტარო დატოვა მის მიმართ წაყენებული ბრალდებაც სკოლიდან ოპოზიციის მხარდამჭერთა შვილების შესაძლო გარეცხვის შესახებ. ამ დაბარება იყო თასანაურიდან, იპარებდა უბნის ინსპექტორი და დაშინება ხალხზე. ასვიზავთ, როგორც ქვეშეთის სკოლის დირექტორმა დაუბარა, პოლიციის ძალით ჩაიტანდნენ ამ პირადობებს. ჯაქციდან რომელიც მეორე დღისით პასპორტები ჩამაიტანეს და ჩამოდიდნენ. მინამდე არც მის პასპორტი გახსენები, არც დირექტორსა, არც მილიციას დარვის არა. მიმის მერე ხდება ყველაფერი რა.